რადიოჰოლდინგ ფორტუნას პროექტი ბედნიერების მარათონი დედის დღე თურქეთის ავიახაზებთან ერთად დასრულდა. 2 მარტს რადიოჰოლდინგ ფორტუნას მთავარ ოფისში თურქეთის ავიახაზების წარმომადგენლებთან ერთად გამარჯვებულების დაჯილდოება შედგა. პროექტის ინსპირაცია სწორედ 3 მარტი გახდა. თარიღი, როდესაც საქართველოში დედის დღე აღინიშნება. პროექტის მთავარი გამარჯვებული იზა წიგნაძე გახდა. იზა წიგნაძე, გთხოვთ შემოგზანდეთ ჩვენთან სტუდიაში. 3 მარტს დედის დღეს დედასთან შესახვედრად სწორედ თურქეთის ეარლაინსის დახმარებით გაემგზავრება. პროექტის დასაწყისში მხოლოდ ერთი გამარჯვებულის გამოვლენა იყო ჩაფიქრებული, თუმცა პროექტის ორგანიზატორებმა მიიჩნიეს, რომ შემოსული უამრავი წერილიდან ერთი გამარჯვებულის გარდა 3 ძალიან ემოციური და საინტერესო წერილის ავტორიც გამოევლინათ და პრიზად მათვისაც გადაეცათ ბილეთები დედის სანახავად, რომლებიც საზღვარგარეთ ემიგრაციაში არიან. ერთ-ერთ შეხვედრაზე ბატონო კენმა გითხრა, რომ მას სურდა, რომ გაეკეთებინა განსაკუთრებული სურპრიზი ქართველი დედისთვის და ეს სურპრიზი გახლავთ ის, რომ დაეკავშირებინა შორმანძილზე მყოფი დედაშვილი, რომლებიც გარკვეული მიზეზების გამო დიდი ხნის უნახავები იყვნენ. ჩვენ გუნდთან ერთად ერთ-ერთის მანძილზე ვახორციელებთ ამ პროექტს. გამოვლინდა 4 კონკურსანტი კვირის განმავლობაში, ერთი კონკურსანტი თითო კვირას და შესაბამისად 4-მა კონკურსანტმა მიიღო მოწვევა დღე დელ დღეს ჩვენთან სტუდიაში, თუმცა სიურპრიზი ის გახდათ, რომ ბატონმა კენანმა გადაწყვიტა, რომ 4-ვე წარმომადგენელი დაეჯილდოვებინა, 4 შვილი, რომელიც როცა მათ სრული ექნებათ, მაშინ შეუძლიათ რომ გაემგზავრონ თავიანთ დედიკობის სანახავად. ძალიან ემოციური იყო დღევანდელი დღე, აი ვერ წარმოიდგენთ, იმიტომ რომ ჩვენ ესე ალბათ არ გვაქვს შეხება დედაშვილებთან, რომლებსაც აქვთ ეგეთი მსგავსი პრობლემები და მე ვიმედოვნებ, რომ აღარ არსებს ესეთი პრობლემები მომავალში. მინდა რომ გავაგრძელოთ ესეთი პროექტები და ესეთი ღირებული, თბილი, ჰუმანური, რომ ყველა დედა იყოს ბედნიერი. ეს პროექტი ძალიან ემოციური იყო ჩვენთვის, რადგან ამ შემთხვევაში თურქეთის ავიახაზები წარმოდგენილი იყო არა როგორც ერთ-ერთი ლიდერი ავიაკომპანია, არამედ კომპანია, რომელიც ზრუნავს ოჯახებზე და აერთიანებს მატკულებს. რადგან საქართველოში დედის დღე განსაკუთრებული დღესასწაულია, ჩვენს გაგვიჩნდა იდეა, რომ განსხვავებულად აღგვენიშნა ეს დღე და დაგვეკავშირებინა ერთმანეთთან მანძილით და დროით დაშორებული დედაშვილი. ამ საინტერესო იდეის განხორციელება რადიოჰოლდინგ ფორტუნასთან ერთად შესაძლებელი გახდა და ერთი თვის განმავლობაში ჩვენ მოვისმინეთ და წავიკითხეთ არაერთი წერილი. უფრო კარგად დავინახეთ და გავითავისეთ დედების თავდადება, თანადგომა და უსაზღვრო სიყვარული საკუთარი ოჯახების მიმართ. შედეგად კი გვყავს 4 რჩეული, რომელთაგან არც ერთი დავტოვეთ საჩუქრის გარეშე და გადავწყვიტეთ, რომ 4-ვე მათგანი დავაჯილდოვოთ ბილეთით. არ ველოდი ამ გამარჯვებას, ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან მართლა ჩემთვის არის ისეთი სასწაული, ვერ წარმოიდგენთ. ყველა შეუძლია რომ ნებისმიერ ქვეყანაში ამ დღევანდელ ცხოვრებაში წავიდეს, ნახოს, მაგრამ არის რიგ გარეშე ისეთი საკითხები, რასაც ვერ გადასცემ ყველას და ვერ მოუყვები და ამიტომ ბედნიერი ვარ, რომ ეს კომპანიები არსებობენ, რადგან მოგვეცა საშუალება, რომ ეს ბედნიერება განვიცადოთ. ძალიან დიდი ემოციები მაქვს და ცოტა მიჭერს გადმოცემა და არც კი მჯერა, რომ აი გონია, რომ ახლა უნდა გავიღვიძო. ძალიან უღრმესი დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, რომელმაც ამაში მონაწილეობა მიიღო და დღეს რომ მე გამარჯვებული ვარ და დღეს რომ მე დედას ძალიან მალე ჩავეხუტები, ეს შემთხვევის აი სრულის ის მარია და უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. თითოეულ თქვენთანგანს მინდა მადლობა გადავუხადო, ვისაც წვლილი მიუძღვის ამ დიდ პროექტში და იმისთვის, რომ 4 ადამიანი გავხდით გამარჯვებული, 4-ვეც მოგვეცით იმის შანსი, რომ ჩავეხუტოთ ჩვენს დედებს და კიდევ ერთხელ თითოეულ ადამიანს, ვისაც ამ პროექტში მიუძღვის წვლილი, მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო. ძალიან ემოციური იყო ეს პროექტი ჩემთვის. ძალიან გახარებული ვარ, რომ ესეთი სიურპრიზი გაგუკეთეს ჩვენ 4 მონაწილეს და ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ფორტუნას და თურქეთის ავიახაზების ერთობლივი პროექტის დაწყების შესახებ 29 იანვარს გამოცხადდა. მისი მთავარი მიზანი გახდათ საქართველოში და სხვა ქვეყანაში მყოფი დედაშვილის ერთმანეთთან დაკავშირება. ეს მიზანი თურქეთის ავიახაზებმა და რადიოჰოლდინგმა ფორტუნამ ერთობლივად დაისახეს. მას შემდეგ რაც პროექტი დაიწყო, რადიოჰოლდინგმა უამრავი წერილი მიიღო, სადაც ემოციები ცავსე ამბები იყო მოთხრობილი. დიდი მანძილის დაშორებისა და მონატრების კვლავ ნახვის სურვილით ჩაგონებული. ყოველდღიურად რადიო ფორტუნას და არდაიდარდოს ეთერში თათა სადრაძე გადაცემაში ყველაზე გამორჩეულ წერილებს აცნობდა რადიო მსმენელს. პარასკევს კი კვირის გამარჯვებული სახელდებოდა. მართლაც ბედნიერი თვე იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ასეთ საოცარ
პროექტს ვესწრებოდით, იყო საოცარი წერილები, ახსავს, ანუ გადმოსცეს, გაგვიზიარეს, პირველ რიგში მადლობა დიდი მათ, რომ მათი ემოციები გაგვიზიარეს. იმიტომ რომ ამასაც გამბედაობა სჭირდება, რა თქმა უნდა, და ეს ემოციები იყო, რადგან დედასთან იყო დაკავშირებული, ამიტომ ყველა ჩვენგანისთვის იყო ძალიან ძალიან ჩვენთვისაც ძალიან ემოციური. თითოეული წერილის წაკითხვა თავდებოდა ცრემლით, რაღაცნაირად მაინც მოვახერხეთ და გამოვავლინეთ 4 საუკეთესო, 4 რჩეული. ბედნიერი დღეა, ზოგადად ის დღე, როცა შენ გონება გავალდებულებს, რომ დედას მადლობა უთხრა, უკვე ბედნიერი დღეა, მაგრამ თუ ეს დღე არის შორს დისტანციაზე დაშორებული დედაშვილის გაერთიანების დღე, რა საკვირველია, ორმაგად უფრო ბედნიერია და მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვიღებდი მონაწილეობას ამ პროექტში, იმიტომ რომ კითხულობდი წერილებს და კიდევ ერთხელ ვიახლებდი იმ განცდას, რომელიც არაერთ ჩემ ახლობელს ჰქონია, როდესაც მოუწია სოციალური ყოფის გამო თუ რაღაც პრობლემების გამო დაშორება. დაშორება ყოველთვის არის რაღაცა ზამბარასავით, რომელიც მე უნდა შეერთდეს და აი ამ შეერთებას გაუმარჯოს, რომელიც დღეს თურქეთის ავიახაზების ხელშეწყობით მოხდა და ამდენი ბედნიერი თვალი დავინახეთ დღეს ჩვენ აქ. არაჩვეულებრივი, ძალიან ემოციური ხო, გვეთყობა კიდეც. და ვერ შევიკავე ცრემლი და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა Turkish Airlines, რადიოჰოლდინგ ფორტუნას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ცოტა ხნის წინ დავბრუნდით ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, სადაც ემიგრანტებს შევხვდით, სადაც ჰქონდა მათთან რაღაცა საღამოები გავატარე და ვიცით რამხელა მონატრება, რამხელა განცდა და რამხელა ტკივილია ესეთი განშორება ოჯახთან, შვილებთან და უსურვოდ ყველა დედას, ყველა შვილს ერთად ყოფნა, ჩვენ ემიგრანტებს დაბრუნება და უღრმესი მადლობა ამ საოცარი დღის განხორციელებისთვის ორივე კომპანიას, Turkish Airlines და რა თქმა უნდა რადიოჰოლდინგ ფორტუნას. მინდა ვთქვა, რომ მშობლის და შვილის ერთად ყოფნაზე დიდი ენერგეტიკა და სიძლიერე არ არსებობს. და ჩვენ ზუსტად აი ესე წარვდგით თქვენ წინაშე დღეს და მოვეფერით ამ ადამიანებს და იყო ისეთი ისტორიები, სადაც დედა ავადა არის და სეულია დედა და უნდა რომ ჩავიდეს და ჩავიდეს და დიკაწოვიძემ ძალიან მაგარი სიტყვა თქვა, რომ ალბათ რო ჩამოვა ისეთი სიხარული დაგევსებათ გულები, რომ ყველა ეს ტკივილი და დაავადება გაივლის და მართლაც მაგის უჯერა და გვწამს და მადლობა რადიო ფორტუნა ჰოლდინგს აი ამ ძალიან დიდი საქმისთვის, თითოეულ იმ ადამიანს, Turkish Airlines და დღევანდელ დღეს რაღაცნაირად ჩვენს ზღვაში წვეთი ჩავაგდეთ და პატარა წვლილი შევიტანეთ. და იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება აუცილებლად და ბევრი ადამიანის გულს ძალიან მაგარი საქმეა. ასეთი პრეცედენტი ცხოვრებაში მე არ გამიგია. დიდი ხნის მონატრებული დედები და შვილები შეხვდებიან ერთმანეთს, ძალიან ამაღელვებელი იყო ყველაფრის მოსმენა. მე წარმოვიდგენია, რა ხელა ემოციებთან არის დაკავშირებული. და მეც ვიზიარებ ამ სიხარულს ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ მართლა უდიდესი ზეიმი და სიხარული მოუწყეს შვილებს და დედებს ასევე რადიო ფორტუნამ და ასევე Turkish Airlines-თან ერთად, რომ მიცეს საშუალება, რომ აი დიდი ხნის უნახავი დედა და შვილი ერთმანეთს ნახავს. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება ახლა ამ მომენტისთვის ამ ადამიანებისთვის და რა ვიცი, ძალიან კარგი პროექტია და კიდევ ბევრი და ბევრი ასეთი პროექტი უნდა არსებობდეს. კიდევ ერთხელ გილოცავთ. პროექტის ფარგლებში მიღებული ემოციური, საინტერესო და ორიგინალური წერილები კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რა მნიშვნელოვან პროექტს ჩაეყარა საფუძველი. დღევანდელი დღე არის უბედნიერესი ერთითვის დასასრულე. ყველა ვიცით, რომ 3 მარტი დედის დღეა და ყველა დედისთვის უნდა იყოს განსაკუთრებული და ყველაზე მეტად გვიხარია, რომ თურქეთის ავიახაზების და რადიოჰოლდინგ ფორტუნას ერთობლივი გადაწყვეტილებით მოხდა უმნიშვნელოვანესი რამ. 4-ვე პარასკევის რჩეულები, პროექტს ვინც თვალყურს და ძალიან კარგად იცის, რომ კვირის განმავლობაში ვკითხულობდი წერილებს და საბოლოოდ პარასკევს რჩეულს ვავლენდით და 4-ვე რჩეული დაჯილდოვდა. 4-ვე რჩეული ნახავს დედას. იზა წიგნაძის ზე ემოციურმა წერილმა უბრალოდ უფრო მეტი მოწონება დაიმსახურა. იზას ვულოცავ, ქალბატონ ლიას ვულოცავ, რომელსაც ვისაუბრეთ უკვე და მან იცის, რომ ეს უმნიშვნელოვანესი დღე მისთვის კიდევ უფრო განსაკუთრებული იქნება. ყველა ოჯახს უსურვებ ერთობას,
ვაერთიანებთ ოჯახებს, სწორედ ეს იყო პროექტის სლოგანი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ემიგრანტი აღარასოდეს აღარ ყოლოდეს საქართველოს და ყველა ოჯახი ყოფილიყოს ბედნიერი და არ დაჭიროებოდეთ მათ საქართველოდან წასვლა იმისათვის, რომ საკუთარი შვილები არჩინონ თუ სხვა მიზეზების გამო. ჩაგეხუწები ხო შეიძლება? ყველა სახელი გილოცავ და აუცილებლად თქვენი ქალიშვილი სამართ იქნება თქვენთან ერთად დედის დღეს.